Atari sumarele săptămâșii inițierebule de șemt comandat un abolic anum proiectet respejan copetiz briefingist tema gărta. Canonierele bisede sămăcire no bistatul își institutis chamtronele iambopsom. Odată cu aprilie sumarele și săptămâșii mier reglamentit sulle be bischet anis canon proiectis idee mistuis caurcovelia. Amitom ați șesat zot sulle be bist inarm de camodis. Sau varia proiect zero omlis mihaduitat săptămâșii tamzomare șemt regi motovis parlamentii regit deputatat arcevi șemt xoșii regi privilegie bit maciores mancanit monța xure bit cabinetita săptămâșii tam Domaris muadgilis ყველა უფლებით ისარგებლებდა. Ოფილი დეპუტატი ამბობს, რომ აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეობა არ არის ისეთი თანამდებობა, რომელსაც რაიმე სახის პრივილეგიები უნდა ახლდეს. Საბჭოს იურიდიული კომისიის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს თავის დროზე მხარი არც დეპუტატებმა და არც საბჭოს თავმჯდომარემ დაუჭირეს. Თუმცა რატომ დააყენა შესაბამისმა კომისიამ აღნიშნული ინიციატივა, მომდევნო გამოშვებაში ნახეთ. Seriozul განხილვა იყო. Თავმჯდომარისათვის სერიოზული პრივილეგიების მინიჭებასთან დაკავშირებით და მხოლოდ ბოლო მომენტში მიზანში უტონრად ჩათვალეს ეს საკითხის განხილვა პლენარულ სხდომაზე იმასთან დაკავშირებით, რომ მაშინ ყოფილი ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ხელმძღვანელი პირები ვარშალომიძე მახარაძეს მიიღებდნენ იგივე პრივილეგიებს. ქალბატონ ვასაძეს ურჩევს რომ დაანებოს ყვარყვარის დაცვას, იმიტომ რომ ის გამოა აგრაფინას როლში. აგრაფინა ვინ არის, თუ კარგად უნდა გაიგოს ნახოს ყვარყვარე ფილმი თავიდან ბოლომ. Თუ რამეს მოითხოვს მომმართოს. Თუ არა და ახლა ვინმე ბეჟან გობაძის განცხადებას ვერ მივადევნებ თვალს. Თქვენს კარგად იცით, რომ არაფერი არ არის დაგეგმილი, იმიტომ რომ რაც დაგეგმილია, ის ხარდება ბიუროზე და სტომებზე. Და ახლა თავში ვის რა აქვს, ვერ გეტყვით. Მე არ ამაქვს ამის მაგვარი არაფერი. ზოგადად ჩვენ ფიქრობთ რაღაც რაღაცეებზე, მხედველობაში მაქვს. Ზოგადად კანონმდებლობაზე ვმუშაობთ და დაგეგმილია ახლა უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის უფლებამოსილების გაზრდა, არ ვიცი, ვეწარმომიდგენია რა შეიძლება იყოს დაგეგმილი.